შემოხვედით? მე შემოვედი. მოკლედ, ავტესტე და ხო. Twitch-ში არ ინახავს ვიდეოს, რომ სტრიმავ. ხვალ არც ცოტა ხნით? როგორ? არც ცოტა ხნით არ ინახავს? არ ვიცი, ეხლა გავწყვიტე წინა სტრიმი Red Bull-თან თამაშობით და ვიდეო არ არის და შესაბამისად არ არის. აა, ანუ ის LLM რითი შეინახა, ეგ იღებს. მაგრამ ამას როგორ არის, იცი? თან სტრიმავს და თან ინახავს ვიდეოს. ეხლა ვიდეოს ვიწერ მე რო რა. ასე რომ ეგ არ არის პრობლემა. ვიდეოს შევინახავ და YouTube ინახავს მგონი ავტომატურად და ხვალ მოხდება YouTube-ზე ხო. ისა რა ქვია. აა უფლება YouTube-ზე გასწვენოს. რო დარეგისტრირდები სტრიმერად, ერთ დღე არ გაძლევს უფლებას. და ამ ვიდეოს ავტვირთავ და ხვალიდელიდან უკვე თუ გავსტრიმავთ ის შეინახება. ოკეი, ოკეი. ვა, ელენ, რა ძევს სფორმაში ხარ? კი. მე? ხო და მარიამ შენ შენ რა? ჩემთან თამაშია და მაგიტო ეს ალექსანდრესთან რო თამაშობ ეს ვერ მეშლება. დათო გაიხსენე რა გასაცმელი კაცია გლეხის. ვის უბედა? კაი, მიდი მარიამ დაიწყე და. კაი, რამეს რო აუქმებ ხალხო? არაფერს. არაფერი არ გაუქმა. პირდაპირ წაიყვანე. რაც მნიშვნელოვანია ეს გამართული იყო. და ყველაფერი ჩვენ არაფერი არ დავუქმეთ. სხვა ენა არ შემიძლია. დაკაწრული ხარ. როგორ? დაკაწრული ხარ. კი. მოიცა აბა, ვცდი მაინც გასტრიმავს. თუ გაიჭედება ჩემი ხმა რაღაცა, მითხარით და გავთიშობ. დიახ. ელენე რატო გავიდა? მოიწვიე თავიდან. ეხა. დათო? ჩემი ხმა გესმით? კი. ელენე სად არის? არ ვიცი. მოიწვიე? მარი მოიწვიე? კი, კი. კი მოვიწვიე რა იცი. აი შემოვა. რაც ხდება, მითხარით. ოკეი. ვინ თუ გაცოცხლება? ჩემი ხმა თუ გაწყდება. ა. როგორ ვერ გესმით ხო ჩემი? როგორ დავაგდო? ა, QT. უკვე დამავიწყდა. რა? გვესმის შენი ხმა? ხო, მაგრამ გვიან მოდის, თქვენ ძალიან გვიან პასუხობთ და ესე იგი გვიან ისმის თქვენთან. აი გავთიშობ სტრიმს. არა, არ მოდის გვიან. მაინც ვინ უყურებს ჩვენ სტრიმს რო არც არავინ ისე. ერთად. ელენე ვერ შემოვიდა, ხო? აა, ელენე მათ დაურეკო გინდა ელენეს. ელენე მომწერა რომ გამაგდო და ეხლა შემოვდივარო და დეითა. მათ დაველოდოთ ხო და. მიჭედავსო. აი მე კოკოსებს ავაგდო. ესე იგი, speed ვნახოთ. ეხლა მოვიწვევ კიდე ერთხელ. სტრიმს ვერ გაქაჩავს ჩემი ინტერნეტი, თვითონ მიწერა ეხლა. აბა გამოუშვი და ნახე. გოგო ხო რაღაც მჭედავს. უბრალოდ ტექნიკურ წარიღება რო შეიძლება მჭედავს. მე ხო. არც მიფიქრია მაგაზე. ვერ გაგარტყი. მე მგონი რატო არ დაიჭირე ეს ჩემ მწვანე ის არის ესა ჩემ მწვანე შევწვი? მე შევწვი. მირთვი. რატო არ კვდები? ერთიანი გაქორწინება. დაიჭირო უნდა. შო ძლივ. კაი. ნისლი მოდის. ჩანთა მარისა ხო არ გავიდეთ და შევიდეთ თავიდან. მარი სადაა? მარი? ეს წასულა. წამოკავიათ შვილს. ჩვენ რო პლებეები ვართ. ვინები ვარ? პლებეები. მე სხვა რაღაცა გავიგე. სხვა რაღაცა შეფერილობა. შენ გიცნობთ რა უზნელით ხარ. ელენე მგონი კიდევ ვერ შემოდის. კაი, მოდი გავიდეთ და თავიდან შემოვიდეთ. მობილურ ინტერნეტს იჭერს და მობილურით უჭედავს. მე გავუზიარებ. ან დათო. გოგო თუ გინდა იმას ვიზამ რა ქვია, ახლიდან შევალთ და ახლიდან მოგიწევ. კაი, მიდი გელოდები და რომ მოიწერები მოგვწევ. ვერ ჭამ. აბა ვინ სად არის? ე რა მაგარი რაღაც გიტოვია შენ. არ გაქვს ეს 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 ე გამოგიწვე. რა რა თქვი? ეს რატო დააგდე ძალიან მაგარი რამე. გაჭედა, ვეღარ დავაჭირე. შენ აიღე თქვენზე. შემოვიდა? აი ეხა მოვიწვიე. პეგ მომე. არ ჭამო. ოხ მოიდომე. შეჭამე? რა? ის წინა. რა წინა? წითელი გიჭირავს ხელში? არა, წითელი მექნება, რა გინდა? შეჭამე თუ რა ქენ, მანახე. არა, არ მიჭამია, რა გინდა? მანახე. შო, კაი. აი. დააღწირი. კაცრა ვადექ რა ხდება რა მაბულინგებთ? არა, მოდი გაჭამა. ჯერ შეიძლება. ელენე, დიდება შენ გამოჩენას. ელენე ვერ გაიგებთ რა ხშირად. ხო. მით შორსაა. ისინი სად არიან? სად არიან? მე შენს გულის დაუბრუნდი. ვაუ, ალექსანდრე უკან დაბრუნდა, არ მჯერა. კი არა უნდა დაბრუნდა რომ დაფცე. აბა, აბა. შენ მე მგონი ახვედე, რას ჩამოხვედი, ხო? ლაპარაკობ, არავინ დაბრუნდაო? რას ლაპარაკობ? აქ არა ვარ მე? მე სად ხარ? პირველი ვინც მივიდა ის დახცა. ელენე დამელოდე მაინც. მოიცა, მოიცა. მოდი. არასწორად მიდიხარ. ამას დავუყრი აქ ბინტები. მე შავი ვნახე თუ დაყარებ. მე რა ვიცი დაუყურე ძირს დაყარებ. წავედით აბა მთაში. მარიანე სადაა? აი, შენს უკან არის. იყო. მან? აა, მან მეგონი. ჩემს უკან აქ ვარ, რა ხდება? მარი მიყევი დათოს. დათო სად არის? შენს უკან. ალექსანდრე. მ. ჩემს რა? აქ არის მაქვს. აა, უი, მე მეთქი რაღაც უნდა მესროლო. არა, რა სჯერა რომ შენგან კარგს არ მოელოდება ადამიანი. აბა რა, აბა რა. აა, თან გამოყენებული მაჩუქა, შეხე. უნამუსო. ნახმარი რაც მინდა. მომე მაშინ თუ არ არაჰიგიენური. I gladly take it back. მე მივყიდე მეორად, ის ხო ეს. და მე დათომ შენზე გააცაყა. ათა მით უმეტეს მარის ნახმარი. აი თუ ჩემთვის მყიდველი თუ ხარ აიგე ძმა, თუ არა და დაბრუნდე. დადე. აბა სად მიდიხარ? აქეთ მე მომწონს რაღაცა. მოვედი, მოვედი. ისე წავედი. ო, მართლა კაი იქნება. არ ვიცი, და მე სად წავედა. ოღონდ უბრალოდ მე მოვიწამო რომ სწორად არ ვაკეთებ. აა, დათა, ესე რომ წავიდეთ ხიდისკენ წამოვალ. და მერე ზემოდან გადავიდეთ. აქეთ წამოდით. მადნე ვიარეთ. ჩვენ შორით მიდივართ და გზას შენ პირდაპირ. მჰმ. მე სად, ო, არა, არა, ეს პატარა მიდება. მჰმ. ჩვენ მივდივართ სადაც საჭიროა იქ. ოკეი, მშენიერი, მშენიერი. ეს მომწონს, ეს მომწონს ეს გზები. ხო არა, რაღაც კაი ვაიბები მახსოვს. ხო, ანუ მოკლე გზა არის, ბევრი რამე არის საგებო. არა უშავს, ნახე თან შენ სოკოები გვაქვს აქ. ნეტა იჭნოვა? მ. აჰა, მოდი, მოდი აქ, მოდი აქ. მოდი. მოიცა, გაქვს შენზე არ დახარე, რომ მერე დაგჭირდება. აბა რა. შენ შეგინახავ ზუსტად. და ბოლო ჩემი გამოცდილებით შენზე არ რო დაიხარე ზუსტადაც. ესე რა მოვუარო. მაგ სად არის? აი, ეს არასწორი გზაა, იმიტომ რომ მე ვიდრე ვხედავ გავუხსნა ჩემოდანს და იქით არ წავედით. ესე იგი ეს არასწორი გზაა, წავედით ჩემოდანს. იქით გახსნილია ჩემოდანი, მაგრამ კაი. ეხა რომ იხვა და გავუხსნელი ჩემოდანი დაგვხვდება, მაგ გავუხსნელ ჩემოდანს შეგარტყმავ თავში. ვინ ითქვა რომ გაუხსნელია? მე ვთქვი გავუხსნელი ჩემოდანი. მე გახსნილია. ამ წამს გახსენი შენი აზრით, ჩაწერილი მაქვს. ევიდენსი მაქვს. აა, ვერ დავეჭიდე. აა, რომ ვერ დაიჭიდე, მე ვერ შეერთებ. ელენე? სქილიშ. ძალიან ბლატაო. მომე ხელი, ხელი, დათო, ხელი! სამ უფლებას. და მოიცა ორი წამი დამელოდეთ. გელოდები. მ. ან მოუფერხებელი ადგილი აიწოდე, კაც გელოდები. უხერხულია დალოდება. რო ახვალ მარტო იქ შენ და რო იმას გიზავს გამოგივარდება შენი ისა. არ ვიცი მარიამ დაიყვირე. მარი! არა, არა, კი. მე თქო რა, ხო არა. დაელოდეთ, თორე სკინვოლკერი მოკლავს. აი, მესმის. შორეული უთუმალი ხმა. მარი! ზემოთა ვარ. და მარიამი სადა ქვემოთ არის? ზემოდან ისმის ხმა რა. მე ეგრე ზემოთა ხარ? მარი, შენ ზევითა ხარ? არა, არა. ხო და ზევით ამოდი. აბა აქედან თუ დაინახავთ რა, არაფერი არ მარიამ ლურჯ ხელს ხედავ რა დატრიალებდი სადმე? დაინახე დათო? ილაპარაკე, სად ხარ? თოქ თუ მან არ? შენ ხესთანა ხარ? რა ხე, რა ხე, რა ხე. რა მაგარი ხეები. აა შუა მაუსის შუა ღილაკს დააჭირე სადმე, აბა იქნებ დავინახოთ. მაუსის მრგვალ ღილაკს დააჭირე რა კარგი. დათო რასაც გეუბნები. წითელ ხელს რა, ხედავ რა მარი ჩემი სადმე? ხელზე. ან მწვანე ხელს. აი აქ ხო არა? არ ვიცი, მე მგონი მაგ ადგილს კარგად ერთი ადამიანი ყავდა გვერდზე, როგორ ჩამოიტოვე ალექსანდრე? მე მარი გვერდზე არ მყავდა. შენ გამოყვა. მე გავაფრთხილე დათოს გაყევი მეთქი და. მარი რო ეხლა მესიჯობს და ტელეფონშია უეჭველი. აი მე ჩავდივარ. მარიამ! ქვემოთაო, ამოვა, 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 ამოვა. ეხა შენ ქვემოთ სად და ამას ვაში დაგეხმარება. ანუ სადღაც იმაში ვარ, იმიტომ რომ გადავარდი. ჩემოდნებს ხედავ წითელ. ა დავინახე. ა დათო არ. მოიცა ახლოდან მესმის კიდევ უფრო. აბა კიდე თქვი რამე მარი. მარიამ მილაპარაკე. მთავარ კიდევ უარეს, უარეს. თქვენ ძალიან ზემოთ ხართ? აი ხა შენი ხმა ძალიან ახლოდან მესმის, სადღაც აქ მოვედი. ჩამოვიდა ჩემთან. ეხა ვექნო ტიპო ქვემოთ ხარ თუ ზემოთ? აი იმ ჩემოდან, აი იმ თეთრ ჩემოდანთან ხედავ ეხლა ორი ჩემოდანი როა მართლა სადმე ახლოს? გესმის? აი დაგინახე, დაგინახე. უკან წამო. აქ ხედავ, ძალიან მაღლა ხარ თქვენ. ჩამოვალ ეხლა შენ. ხო. აი ხო მარი. დავინახე, დავინახე, მივდივარ. შევით არის? არის? ქვემოთ. არა, ქვემოთ. შესაძლებელი. მე თავის შენ ახლოს ახარ, ალბათ, ალბათ. ხო, მაგრამ აქეთ ვერ ამოვდივარ რატომ არ ვიცი რა. სად ხარ? მოდი ამ თქვი რამე რა. სად ხარ? შენ ხედავ, ხედავ. ჩემი ხმა გესმით? ისმის ჩემი ხმა? კი, კი, კი. ისმის? ისმის, ისმის. კაი, მარი, სად ხარ? მოდივარ, ამდენი ხანია შენ დასახმარებლად და დამენახე, ან გამაგონე რომ მოვიდე და დაგეხმარ. დაიცა? აი ეხა თუ დამინახავ, დაიცა? აი იქ ხედავ, ხო, შენ ძალიან იქით წასულ ხარ, კაი. ხედავ? კი, ხედავ, ხედავ, მოვდივარ. აქეთ არ არის ამოსასვლელი. აი აქედან, შეხე აქედან. ელენესაც ხედავ. არც არც. უკან მიკრაბი. კაი, მოვალ ეხა და ამოგიყვან. კაი, უკან ეგრე არის. საჭმელი ხო არ გშია? აქეთ წადი. კი, ძალიან ცოტა რაღაცეები მჭამე ის რაც იყო. კაი, გეყოფა, აბა მოდი. აა, იცო, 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 ოპა. ენერგია არ მეყოფა. არა შენ რა. კაი. მოდი გაჭამო ბარემ. მოიცა? ვიცდები რა. მოიცა ჩამოვდივარ ხო, აჰა. მადლობა. მოიცა მე ბევრი ენერგია მაქვს, ავალ და მე წინ დაგხვდები. ოკეი. მაგრამ ამაზე ასრიალება ძალიან მარტივია ეხლა რა. ჩაჭირება როგორ არის? ავტომატურად კიდებს. რა მოხდა? აა. არ ვიცი, რა მოხდა? <laughs> ამოხვედი მაინც ვა. ხო, ამოვედი. კაია. ოღონდ რანაირად ვერც გავიგე. არ ვიცი, ხო ჯერ ქვემოთ შესრიალდი და მერე ზემოთ ამოსრიალდი, არ ვიცი რა მოხდა. ხო დავტრიალდი რაღაცნაირად. ეგ არის. ა სად მივეთრავით? აი, აი ხედავ, შე ისა აი ეს მაუსის შუა ღილაკით დამოღამე, ამით ესე მონიშნავ ხოლმე რაღაცეებს. და ამით ოკეი. ვორიენტირდებით ხოლმე ჩვენ როცა ვიკარგებით. ერთმანეთს მაგით მანიშნავთ. აჰა, ოკეი. აა ელენე, სად ხარ? კაი, მოდი მე აი იქ ავალ ამ ხეზე, იმიტომ რომ საჭმელი დაგვჭირდება ჩვენ და ხო. ოკეი, მე შენ გელოდები. სად? აქ? სად? ესენი დაიჭირე, თუ გაქვს ადგილები ჩაი. მოიცა? უ შენ მოგარტყი ბოდიში. აქ, აი აქ. არა, ოკეი. მე ჩავიდე. თქვენ სად ხართ? რაღაც ძალიან ახლოს ხართ. აი. მოიცა, ბარემ ჩამოვალ მე თქვენთან ერთად. რატომ ჩამოხვიდე კაცო? ჩვენ პირიქით უნდა ამოვიდეთ. ხო, მაგრამ აქედან გასასვლელს ვერ საჭმელი გაქვს ელენე შენ? აქ ძალიან ბევრი ის არის, ქოქოსები. მოდი მერე მაშინ. ხო, მე ჩამო. ძალიან ბევრი ქოქოსებია აქ. კაი, აქეთავი წავიდეთ აბა მარე. სად ხარ? აი ამ ქვას მოუარე უკან. დაიცა? აქ ხედავ. სად წახვედი? აი აქ ხარ. აა, ქვაზე ახვედი, ოკეი. ხო. კარგი. ძალიან დებილურად აკლდება ისე სიცოცხლე აქ. აუ, კი, აი ვერ ხვდები, ხანდახან ისეთი პატარა ჩამოვარდნის დროს მაკლდება და ხანდახან დიდი ჩამოვარდნის დროს არ მაკლდება და ვერ დავამუღამე რა. ლოგიკურობ რაღაცა და აი ენერგია გეხარგება ევრისებური სისწრაფი. ენერგია ძალიან მალე გეხარჯება კი. მე მქონდა ერთ ხალ დაყენებული რომ ენერგია არ დამხარჯოდა და ძალიან კაი იყო. <laughs> მასე რა მუღამი აქ მოიგებ ეგრევე ყველაფერს. არა, ვერ მოიგე მაინც. ვერ მოიგე მაინც? არა. სამი გენერატორი იმებზე ავდიოდი. გაქვს ადგილი კიდე თავისუფალი? კი კაცო, ორი ადგილი მაქვს. ესე კიდე მოგცემ ფოქუსს. ჩამოაგო. ვახ. ისე რა სტანი ქოქოსია? არა, არის და სადგომი წესი ერთი. რატო? ქოქოსია. აი ეს აიღება და ესეც აიღე. მე ისე არ მოვიდე. აჰა. მესამე. 18 ადგილი. ეხლა რანაირად ავიდეთ ზემოთ. აი აქეთ დან ალბათ აბა. საიდან? არის აქ არა, მე მგონი აქ არ არის. არა, აქვე უნდა იყოს, მაგრამ აი ამ იმას უნდა მოვუაროთ, რომ არა გვისრიალდეს ფეხი, თორე. რაღაც ძალიან ახლოს ხარ ჩემთან. ო. ჩვენ სადა ხარ? არა შენ. გადავრჩი. არაფერი ბევრი არ დამაკლა. აუ. ნეტა სად ხარ? აი აქ, ნახე. აი აქ უნდა ამოხვიდე. არა, არა. აა, კი აქ ხარ. ხედავ შენ? კი, ზემოთ, ზემოთ, ზემოთ. ქვემოთ არა, ქვემოთ არა. აუ, ჩემ, მე გადავარ, გადავარ. ვახ. ეხა რა გიქნა? ეხა რა უშველო მაგას. მოიცა, მოიცა, მოიცა. საჭმელები გაქვს? კი. მარიამ სადაა? ჩავარდა. მერე მაჭამე? რო ჩავიდეთ და მოვიყვანოთ. მე მგონი სიცოცხლე ძალიან ცოტა იქნება დარჩენილი ჩავიდეთ. მოვკვდი. კარგი. კარგი, წავედით ზემოთ მაშინ ისე. აა, მოჩვენება აქვს. ერთ ჩემოდანი ზევით არის ერთ თალე გავხსენი უკვე. აქ როგორ ჩამოხვედი მე აქეთ ალბათ, ხო? აჰა. ანუ აქეთ ადრე მოვცადე, მაგრამ კაიდი არ არის და მე მგონი აქეთ ჯობია. კარგი. აბა ალექსანდრე სად არის ნახე მარიკ, თუ იცი როგორ უნდა. ალექსანდრე არის ერთიანს დააჭირე და ერთი აი მოდი. ოკეი. აა ბოლოშია გასული, ოკეი. არის ამე ესე? იქით, იქით. კაი. ვა, აქ შიგნიდან ავიდეთ? ეს ჩიხია მე მგონი. მოიცა, აბა ამ ქვებზე გადავხდეთ აქ. მერე აქ გადავიდეთ. ასე. მერე აბა ჰორიზონტალურად გავუყვეთ ამას. და ხიდზე დახტი. იაპ. რა? შემიძლია გამოვკლავთ ეხლა. იძახ? აი ეხლა დაინახა მიყურე, მიყურე. ო, ვა, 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 ვა. აი. Let's go. ხიდზე გადადიხარ? ოკეი, მე აქედან წავალ. ხო, იმიტომ რომ იქიდან ესე ჩანს, შიგნიდან. ხო, მწვანე კაცი არის, არის. ვოლკერი არის. ეხლა ხო ახლოს ვარ და რატო გამოიყიდა მაინც? სადა ხარ, ჩამოვედი. ჩამოვედი. აა, იმ კაცის გამო ჩამოხვედი? თან გულისთვის ჩამოვედი. აბა რა, აბა. ხო, მესმის, მესმის. იმიტომ არა რომ ვიღაცა კაცი მეკიდებოდა. კი, კი. რა თქმა უნდა. სად არიან მარე ისინი? ამოდიან. და თუ ამოდის ეხლა. აი ეგ ხედავ. მაშა გაჩერდით და ამოგიყვანთ. ხევს თუ მომაწვდი ამოვალ, ისე ცოტა მიჭირდება. არა, ფეხს მოგაწვდი. ფეხს? ვაუ. მოდი. გათოია, მოდი. არ მინდა შენი დახმარება. ნახე მე რა მაქვს? ესა მარი კი არა და ელენე სად არის? მე ჩამოვდივარ და. ესა მაქვს. აქედან ამოდიხარ შენ საიდანაც მე ამოვედი? არ ვიცი, საიდან ამოხვედი შენ, მაგრამ somewhere there. სად არის ვერ ვხედავ. ბამბოლე ბამბოლე. ბამბოლე მოიცა ეს როგორ არის? ოპა. ეგა. ცეკვა რა? რა მხიარული სახე აქვს მარის იმას. მოკვდა და უხარია. სიკვდილი რო უხარია ადამიანს. ელენე! ეგრე არა. ელენე დედი სად ხარ? რამით მიგვანიშნე, ცოცხალი ხარ? მოიცა? ცოცხალია კი. ვერ ხვდები სად არის. ელენე. საით ოღონდ არა წავიდე, რომ ჩანს ელენე. დავეხმარე. ანუ კამერას რო ვაწრელებ, მარტო თქვენ ორი ჩანხართ. ელენე ნეტა. ანუ აქ ვარ. და აა ვიპოვე ელენე. ჩემ ფაირთან ვარ. ელენე რა რა. საიდან ისმის? რაღაც აქ. რაღაც თან ახლოსაა, თან შორსაა. ხო, ვერ გავიგებ ეს. აი ქოქოსებს ავიღებ მაინც. ჯემით მე ვარ. ვაშლი მაქვს იქიდან. ჩანთა და ელენე ცეცხლთან არის. სადა? სად არის? ცეცხლთან. რა ცეცხლთან? მიგვატოვა! ავიდა? არ ვიცი ცეცხლთან ვარო, ცეცხლთან ვარო, არ ვიცი. ავედიო, ზევით ვარო. კაი, კაი. ფრთხილად იყავი მანდ არ გამოიკიდოს ის კაცი. კაიო, კაიო, კაიო. ოკეი, ოკეი. აბა ხელს თუ მომაწვდი, ალექსანდრე? მოგაწოდე ეხა ვერ იტყვი ვერაფერს. კარგი. შეიძლება ჩაგაგდე ისე მოგაწოდე, მაგრამ მთავარია რა განწყობით გაძლევდი. კაი. რა, და მეორე აღარ დამელოდე, ხო? კაი. კაი, რა ერთხელ თუ მჭირდებოდა დახმარება, მეორედ ხო არ დამჭირდებოდა ეხლა მართალია ხარ. ხო, აბა. მე მესმის ქოქანებენ. აუ რა საშინელი ოქოებია ჩემი. ტვინი დამეღალა. ხო, მე ეხლა მაგალითად მე ეხლა მივხვდი მარი რატო ამბობდნენ რომ იმეშლება მაგ თამაშზე. მე ეხლა მაგასა ვაკეთებ, ეგ ისე ხავანე, ყველაზე არის. მოენაში რომ მაღალი რო ახარ. მოღა, მოღა. მაგას ხოლმე ეტყობა, იმიტომ რომ ეგ რაღაც იქაც სერიალში. გაცოცხლე მარი, ელენე. მე იცი რა მომენტი, რა მომენტზე ვარ ეხლა? ასტეროიდები პლანეტებია. რა შეშელა? რო გაიგო, პლანეტები არის. აა, მგონი რო გაიგო. ხო, მე ვარ ხდებოდა. რატო ხდებოდა? სად არის? მოხდა? მოხდა? არა, მაგრამ იქნება კვდებოდა რომ გაცოცხლე. გაცოცხლე მარიამი ხო? ვინ თქვა? ვინ თქვა? მე ვთქვი, მე. მოდიხარ? დათოს გარეშე ვერ ვიყავ, აპა. ხო, ვიცი, იმიტომ რომ მე რა. ეს Morale boost. ეს შეჭი მარიამ და ისე შეჭამე. ეხა შევჭამ. ჩვენ დავყურეთ, იცით ამის წინაზე მარე. ოჯახვენ? ვაი, ეგეთი მაგარი ვარ მე, იმიტომ რომ მარტო მე ავედი ცოცხალი. ვერ გავიგე რა დაიტაკა რატო ვერ ვჭამ? ეხა ის დაყვანილია? ელენე. ხო. ეს ჩამიდე რა. ეცა. ეცა იქნებ ვაშლებიც არის და ეგეც შევჭამთ. ეს კი მჭირდება, მაგრამ ისე აქ ქოქოსებია თუ გინდა ჩამოყარ. ბუშტები თუ იპოვეთ, ექვსი ცალი ბუშტი. ექვსი ცალი ბუშტი შევაგროვოთ და ერთს მივაბათ და გაფრინდება. ქოქოსი ენერგიას გაძლევს და ვაშლს არ ჯობია? კი. რამდენი ჩამოყარე? და თუ რამდენი ჩამოყარე ამდენი? რავი, ეს დავაჭერე. გიჟია და იმიტომ. რამდენი იყო? ოთხი, სამი. დათო ქოქოსების ფერმაში მუშაობდა და მნიშვნელოვანია. კი, ქოქოსები მე კარგად მისმის. ჩამილაგეთ ბარემ რა. კი, ეხლა ვეცა. ოღონდ ქოქოსების ერთი პრობლემა ის აქვს, რომ ძალიან მძიმე არის. სერიოზულად. ხო, მეც ორ ცალს ჩაგიდებ სად არის? აა, ნუ შემწვარს, ანუ სამი შემწვარი გაქვს და ერთი უმი გაქვს. შემწვარი უმი არ წავ, უმი არ ჩამიდო. აი, უმს მე ავიღებ, ახლა ბარემ შევჭამ. შე, წავიდი. მოიცა ბარემ მეოთხე ქოქოსაც მოგცემ და სიმძიმე აღარ მოგცემ. მე მინდა შენი აზრით სიმძიმე? Fine, I'll keep it. მარიამ წამ. Let's go. ვნახოთ ალექსანდრეს როგორ შეჭამს მგელი. შევხედოთ ალექსანდრეს მგელი როგორ შეჭამს. ვაშლები, კიდე რა. დუბის გაკითხოთ. რა მაგრად ამეკვიატა რა უბედური ტრენდია რა. და. Du bist gut ეხლა რო ისმის რა. მარიამი სად არის? ჩამოგრჩა ისე? აა, დამღალა რა, რატო არ მოგვყვება? აი მეც ეგრე მიშლის ნერვე. აი ელენე, მომყვება პატიოსნად, არასდროს ყოველთვის ჩემს უკან არის, როცა გავიხედე. და ყოველთვის ხმას რო არ გვცემს. ხმას კი არა, მოვუყვდით ხო, ხუთჯერ ვთქვი, ვერ გაიგე. აა უკვე მოკვდი, ანუ უფრო ჩამო. ოკეი. მოვუყვდი, იქ გადმოვარდი იქ რაღაცა კუანახიდან. კუანახიდან. ნელა იქ მუცი არის არაფერს. კუანას ოკო. მეძახიან კუანასო. არა მე იცი რაზე მეცინება? ამ თამაშს რო თამაშობ ზევით ახედვათ მინდა თავსა ზემოთ ვწევ. თავიდან ეგრე იყურები ზევით აიხედე. ანუ ისინი ზევით იყურები. არა, მე სულ ზევით ვიყურებ. არ უნდა მოვკიდოთ ხელი, ელენეს მოვკიდოთ ხელი, ოკეი. ყოჩო, მაინც მოვკიდა, უყურე ამას. ეგ ავტომატურად იყო, მე მაგას ვერ ვაკონტროლებდი. ელენეს რომ მოვკიდე, შენ იმდენად ახლოს იყავი, რომ მოიკიდა ავტომატურად ჩემ პერსონაჟს ხელი. თორე ჩემი ნება რო ყოფილიყო, ხო იცი რომ არ მოკიდე. თითს არ გაგაკარებ. ვიცი. ახლა ვუყურებ როგორ ერკინება მარი, დათო და ელენე მარი ჩიკაწილა არ მარი დათო და ელენე მარი ჩიკაწილა ვინ იყო? რატო არ იცოდნენ? რატო არ უნდა იცოდნენ? ჩიკატილო ვინ არისო? ჩიკატილო იყო მანიაკი. მანიაკი ქალი რო იყო ქმრებს ეკლავდა? არა. კაცი იყო, ანუ კაცი იყო, რომელიც იყო პედოფილი და ბავშვებს კლავდა. ხო, მიხარია რომ არ იცოდე. აი როგორ არ უნდა იცოდნენ? ძალიან საჭირო ინფორმაცია არის ეგ და რა თქმა უნდა უნდა ვიცოდეთ. რა თქმა ანუ აუ, ერთხელ მახსოვს, ძალიან საშინელი მახსოვს, აი ძალიან კატის რაღაცა ბებია ჩემი მეყვარდა და ტელევიზორში მაგ იჭედებენ. გადაცემას. და იქ ყვებოდნენ ვიღაცა მანიაკ კაცი, რომელმაც გზიდან გაიტაცა პატარა გოგო წითელ კაბაში და რაღაცა საშინელი კადრები იყო, პროსტო აი ისე მძიმედ და რაღაც ცუდად მახსოვს, ჩამრჩა. და სულ ჩიკატილო მაგონდება მაგ მომენტზე. მე. აი მე. და რატო ყვები მაგას? მოკლედ, ამის წინაზე ცივი ზამთარი იყო მარირა და რატო მითხრა, მოდი უნდა ჩაგეყუტო, მეთქი არ მინდა და ადგილი ჩამეყუტა. ხედავ, იცი რა ტყუილი და ცილის წამება, ტყუილი და ცილის წამება. ყოველ მე გაგეცალე, კაი მეთქი, გავიწიე და შენ აი კაი ჯანდაბას ჩაგეხუტები, მეც ისა რა ქვია. შემცივდა მე თვითონ. არა, ეხა იცი რა სიმღერა უნდა იმღერო შენ და თო? იმის ის რა ქვია, მე ამ შეცდომებს შენ არ გაპატიებს რომ გელასწორებს. მერე კიდე მეოვნებოდა, მოდი კუთხეში და კანფეტებს მოგცემო. აჰა. აი ეგრე ყველაფერი. და ეგრე ნელ-ნელა გაპარებდა თავის მოტივებს, ხო? ხო. როცა მივცოცა მუკნიდან მიყურებს. კაი, მოდი ჩაწერილზე მაინც ნუ ვილაპარაკებთ მაგ თემაზე, რავი, ვიწერ ამ ვიდეოს. მოი. ვიწერ? ვიღაცა დაგვიჭერს მგონი. კი, ანა მარია დაგიჭერს, გარანტიას გაგდებ. საქართველოში კიდე შეიძლება არ დაგიჭირონ მაგის გამო და მე ევროპაში ვცხოვრობ, ანუ ხო. ბოდიში მოიხადე რა. არა, აი აქ მოდით დავშებო თუ მოდიხართ და ხედავთ აქ ნაკლებია. ბიჭო, აქ მოდით და ძემოთა ვარ ამოსული. აუ, ხელს მომაწვდი ელენე, აქედან ამოვდივარ. მოიცა? არ გინდა, მე მგონი ამოვედი. ელენე მახათაძე. ხო გამოცხადდით პოლიციაში, ინტერპოლის მიერ ხართ ძებნილი. იმის გამო რომ შენ ზემოთ გუშანგი გაიტანე. ამოვედი, ხო. აი ელენე უშანგი სად არის? უშანგი არის სახლში, ეხა მე ვარ ბებია ჩემთან გამოსული და. აა. უშანგი ვინ არის? უშო, ჩემი კატა. კატა. სული სახელია უშანგი. უკარება უშანგია. ჯათოსნური ყუთი ვიპოვე. დაგასწრებთ მე, უეჭველი. ეგ სინათლეს აკლებს და ცუდად იყავი. აუ, ჩონჩხად გადამაქციოს ნეტა ძალიან მინდა. ოპა, Book of Bones. კი, ჩონჩხად გადავიქცევი. ჩონჩხად გადავიქცევი. პეტრი ბრანჭია. ელენე წვიმად რატო გადაიქეცი? მე სევდიანი ვარ და. მე ჩონჩხად გადავიქეცი, გამარჯობა. ჩონჩხად გადაიქეცი. აქეთ ხო წავიდეთ? საჭმელი აღარ მჭირდება, საჭმელი თუ დაგჭირდებათ მოგცემთ. აქ. ჩვენ უშენოთაც ვართმევდით თავს. ეხლა მე მინდა რომ მოვიძრო მუხლები. მუხლები მოიძრო? ხო. მუხლები. ისე მეწვის. გოგ დავიწვი. ეს დებილი. ეს დებილი იყო ლიფტზე წასული და დაიძინა. ბომჟებს მიუწვა გვერდზე და დაიძინა. საინტერესოა. რამ დაგაძინა ქალოვან ფილმში? გრაპლას ვკითხულობდი და იმდენად არ დამაინტერესა, გავითიშე რა. ო, საინტერესო იყო ჩემთვის. ელენე, დღეს ვეხვეწე მარის უყურე იმ ვიდეოს ჩემთან ერთად მეთქი, შენ რაც გადაიღე რა გუშინ. მე წინა გოგო და მაღვიძებდა და ვუყურე, მესმოდე ნახევარ. რეპოს სტრიმი, რეპოს ვიდეო YouTube-ში. ანუ ჩვენ როცა გავსტრიმავთ, თეთა შენ არ იქნები, შეგიძლია დაგვილაიქო და კომენტარები დაგვიწერო. დიახ, აბა რას კაი, შენ სტრიმავდი ელენე? ა შენ უბრალოდ წერდი ხო ელენე? მე ვიწერდი და ავტვირთე პირდაპირ. ელენეს YouTube-ზე ორი გამომწერი ყავს. ორი მე და დედაჩემი. მე და დედაჩემი. უკვე სამი მყავს, ნუ რას უკაცრავ. აა უკვე სამი ხო თავისი თავით. აჰა, ეს თუ გინდათ. არა, ანა მარიამ გამომიწერა. აუ, მე მომწონს. ანა მარიამ გამოგიწერა რა, ქალბატონმა ანა მარიამ მახათიძე. მე მივეცი რა, ნახე მეთქი როგორ ვერთობით ხო რა. აუ, ეს არ უნდა მეჭამო. ელენე, შენ კაი საჭმელიც მაქვს რო რამე. თუ გინდა აიღე ჩანთი. ეს ჩონჩხი ვინ დადის? მე ვარ ჩონჩხი. რა თქო? რანაირად გადარჩი? ჩონჩხად გადავიქეცი. უხში. უკვდავების არსებად გადაიქეცი. კი, ეს არის, რა ქვია, რაღაც წიგნს კითხულობ და ჩონჩხად გადაიქცევი და ისა რა ქვია, სამაგიეროდ ჭამა აი მე ხელი მომკიდეთ ვინმე. მუდმივად გაკლდება რაღაც სიცოცხლე, მაგრამ სამაგიეროდ საჭმელი არასდროს აღარ გაგჭირდება. ხო, იმიტომ რომ ლეშად რაც აქ უნდა და ლეშად იქეცი, ლეშად დარჩები. აბა. არა, არა, ისა. თავს მოიკლავს თეთრი ჩონჩხი ამაღამ. აუ, ეგ რა ის არის რა გასასვლელი? თეთრი რაში არ დაიდგამს უნაგირს, აბა. არ იქნება მე ერთხელ გააკეთა, იქ სიმღერა ჩართო და მაგის დამრიგებელს დაურეკა და ასე მენინებდა. კაი ამბავი. მარი ნუ რა გაუკეთა? სტრიმს რო უყურებდეს? რა გაუკეთა და თავის დამრიგებელს დაურეკა. და ეგ სიმღერა ჩაურთო და ასმენინებდა და ის ქალიც ისმენდა. აქეთ წამოდით. აი მას შემელია. აქეთ წამოდით ბიჭო. მე გვიპოვე რაღაცა. მარჯვნივ, მარჯვნივ. არა! აა დათო ხელი, დათო ხელი. ვერ მოგცემ ხელს მე თვითონაც ვარდები თუ არ ვიმოძრავებ. ვარდები, ვარდები, მტკვარში გადავარდები. ვიღაც აუ, წინაზე ვიჯექი ტაქსში რა და AI generated მუსიკები ქონდა ჩაცული. ვაიმე გავაფრინე ეს. რა generated? და რაღაცა ნავიდან გადამაგდე და დამტბორე, რაღაცა ეგეთი მუსიკა ქონდა ჩართული. მეორე ჩემო კაცის მურაბა თვალება ნინო თუ ვიღაცა. ანუ ქართული სიმღერები, ანუ ტაქსისტის და იმის მარშრუტკის სიმღერები დაგენერირებულს არ გავს ყველა? ხო, რა შეიძლება იყო. მარი, ის გახსოვს იმაზე რო იყო, აი AI სიმღერა რო იყო. აუ, ეგ რაღა დაობა იყო, არა გაქვს ეგ მუსიკა? აუ, რაღაცა ქრისტეზე იყო გაკეთებული აღდგომაზე რა. ბიჭებო, მე ავედი ფინალში. აი ხედავ. შენ უკან ვარ. ელენე ხედავ. შენ ვის გაიქცევ? დათო უკან მოყვება, ვერ ხედავ, ჩონჩხად გადაიქცე შენ ვერ ხედავ ისა დამომტყევი? ჩონჩხი. არა, ესე ძალიან საშიშია. მე გამოსული ვარ. ჩონჩხი გადგა თავზე. აქეთ წამოუდეთ. ეგ არ არის კაი ნიშანი სხვათა შორის. ისე მოწამლა შემიძლია, რადგან ჩონჩხი ვარ? არ ვიცი, შეგიძლია მიყვინა, უბრალოდ აბა მოდი ვცდი, ბარემ ახლოს ვართ, ასულები ვართ და აბა ნუ სად ვარ? ამაში რო გავიარო. სად ხარ? აუ, არაფერი არ მომდის. არა, მშვიდობდი ვარ, არაფერი არ მომდის. რა მაგარია. ელენე ხელი მომე. სად ხარ? ხელი როგორ მოხვდე? აჰა, მოდი, აჰა. მე ელენეს ვუცხარე. ელენე ვერ ხედავს, ესე რომ ჩონჩხი დაკმაყოფილდი. ნახევრად მკვდარის ხელი რაც მინდა, ეს ერთი ფეხით უკვე იქაა. ნახევარი, არა, მე მთლიანად მკვდარი ვარ. იო! მარი მოდი არ გავაცოცხლოთ. აუ, ეხლა ნუ დაიწყე შენ წავიდა ტვინი ბავშვს თავი იქ ვითამაშეთ, რა არ არ იცით ეგ რეფერენსი. არა და ის იმხელა რეფერენსი დაიდროპა ეხა. სად არის? ქანდაკება. იპოვეთ. მარი, მიყევი დათოს. მივყვები ეხავე. არ მიყვები, იკარგები და ჩუმად ხარ. სად ვარ ჩუმად? სად დაინახე? შენ მიზეზებს ნუ ეძებ რა. მოდით, რატო ეგრე არა? მოდით, მოდით, მოდით. მოდი ზურგჩანთა ვინმე მატარებს რა, იმიტომ რომ მე ზურგჩანთა არ მჭირდება. კაი, მე ვატარებ. მე სასისკა მინდა მომეცით რა. აჰა. მე მე არაფერი არ მინდა. საჭმლის გარეშეც გავქაჩავ, არ არის პრობლემა. არც გავიყინები მე, თუ რამე ჩემი იმედი ქონდეთ, მე არც გავიყინები, არც არაფერი. დათო გაჭამო, მოდი. არ მჭირდება, მე არ ვჭამ, არც არ ვჭამ მე საჭმელს. არ დახარჯო ჩემ საჭმელს. ჰოტ-დოგი აქ დავაგდე, არ გინდა? მოდი. აა, სად არის აბა? აა. ოკეი. მე შენ მწვანეა, ხო? მე არ შემიწვამს და არ ვიცი. ხო. აა, შეტვი მაშინ. არ ცეც ჩინოდ გახარ, სე ცოტა გაყდება. ოი, ოი. ეხა შეიწვა? ქუქ დაწერია? ქუქი უნდა იყოს, კი, კი. ჭამე. ნაპატიეთ ჩემო ზომბო. ეხა ნახე. ბუშტები თუ იშოვეთ, მე მომეცით. მარიამ, ჩანთა ეს გაიკეთე ბარემ. ეხა ნახე რა გავაკეთე, ეხა ნახე რა გავაკეთე. აი, აი. არ გამომივიდა, მაგრამ არა უშავს, კიდე ერთხელ ვცდი. ნახე, ნახე, ნახე. ოპა! ოპა! აი ეს არა, ეს არა, ეს ეს ჩანთა აიღოს მაცა. ოპა! რატო შენი ბინოკულარები ჯანდებად გინდა გეხვეწები? მომეცი, რაღაც უნდა ვქნა, მარი დააგდე ჩანთა. დააგდო. აჰა. დააგდე. მე კოსმონავტის ფორმა უნდა ვიშოვო და მაგიტო. აი, მარიამ გაიკეთე ჩანთა წავედით. კოსმონავტის ფორმა როგორ უნდა იშოვო? ექვსი ბუშტი მინდა და ესა მარი მიცის ესა? რა? არა. ეგა. რა იცის მარი? რას მიმალავს? შენ ხარ მარი? ვის აწერია მარი კორინთელი? შენ? ოკეი. კაი, გავითვალისწინე. ვაიმე დათო, რა თეთრი ხარ რო იცოდე. აი ესა კიდე ერთი არის ჯადოსნური ჯო ისა ხუთი. ნუ წავიკითხოთ? არა, ჩამოდი. სარუჯა, ნელა. აი, ვაი, ვაი, გავიყინე, გავიყინე. აი აქ დადექი, აქ დადექი, აქ დადექი. მარიამ ჩამოდი, მოდი, მე ჩამეხუტე, ჩამეხუტე, მოდი. რანაირად შეგეხუტო? ეგ არის ახლოს მოდი და გაცები. მოვედი. მარი. ჩვენი სითბო მათ მარი, გახედე დათოს. ხო. დათოს შეხედე. მოიცადე. დათოს შეხედე. ხედავ. და მე მომხვდა. მიგინდა რა. ნუ მეც და მე მომხვდა. ვინ გახდა ჩონჩხი? ალექსანდრე მოკვდა. ქორს ქოლი, მიდი შენ ხარ ჩონჩხი, არ უნდა მოგვივიდეს არაფერი. და რა ვქნა მერე? აბა გატეხე. მოკვდე. ოკეი. დაერხა. აბა მიდი. მე არ ქნა, არ ქნა, არ ქნა, არ ქნა, არ ქნა, სულ ხტები. ვაიმე! და ანუ რა შება, მეც მაინტერესებს, მოიცა წავედი. მიდი ცადე, მიდი, კაი, მიდი. მოვკიდე ხელი მე და რაღაცა ჩოჩხი გავხდები ეხლა გავიკეთე ეს რაღაცა. ა, ჩონჩხი წიგნით ხვდები, მაგრამ ის ვერ მივხვდი რა ქვია, ანუ მე მეგონა ჩონჩხი, მე რა იმიტომ ვცადე რომ ჩონჩხი ვიყავი მე თვითონაც რა. და მეთქვი ჩონჩხი თუ ხარ და ჩონჩხს აიღებ, ალბათ რამე კაი იქნება თქო და. თურმე არა. ესენი ვერ ავლენ. ჩონჩხად გადავიქეს. აბა თქვენ მარიამ, მოდი ჩემ იქნებ რამე კაი მოგივიდეთ. სადა ხარ ელენე? მომეხუტე ორი წამი და მერე თავს ვიტოვ, მეც მაინც თქვენ რომ მოყიდეთ, ახლა მეც იმეს მოვყიდე. მართლაც ცდიან ესე. მიდი აბა, ნახოთ. მე ვეჭველი ვიცი მგონია. ელენ, შენი კლუბი მიშლის ხელს. ელენე, მარი დარჩება მარტო მოკვდები, არაფერს არ გაძლევ. არა უშორს გავალ და მოგიწევთ. Communicate დააჭირე? მე დავაჭირე ეს, ავიღე და რაღაცა ის დაიწყო. Communicate დააჭირეთ? ეს დავაჭირე, არ ვიცი რომელია ე. ოკეი. გამარჯობა. всё, მოდი გავიდეთ. გამარჯობა. მე მე ვარ. აი, მე. მარი, მოდი შენ ცადება. მოდი გავიდეთ. ელენ გადი. არა, მარი არ დავიდე რომ დათო გაცდუნებს. მოგიწევთ ის, მოგიწევთ ეხლა. რანაირად აიყენე და ეგ როგორ მაინტერესებს. ეგ ვერ ვეცდი რა. გასაცმელი მინდა მეც როგორ აა magical დავლიე წამლები ბევრი და იმიტომ. და ბრუთი გამოვიყენე კიდე. ჩემ მოლეკულარები მე. ჩემი დურბინტი სადაა? აი, იგივე რაღაცები არ არის მგონი, ეხლა რანდომად სხვა რაღაც შეიძლება იყოს. არა, კი, ჩანთაში. მე მოვალ მიჭედავს, შემომიშვებს ეხლა. კარგი. შემოხვედი. კი, შემოვედი. და ეხლა დაიწვევ. არ დავიწვევ, დავიწვევ. ო, შავ წვარისთვას ისე მომინდა. ირլ? ეგ მინდა, მომი, დათო რა მოგცა? აა სამკურნალო ისა, წყალი. ბანდაჟი თუ გექნებათ, შევივსებთ ცოცხლს. კაი, სად არიან ისინი აბა? მოდიხართ? ისინი უკან არიან. დაველოდები აქ. რო ჩამოხვალ. ესე შეგიძლია მოდი და მოეჭიდო და ჩარგე და არ სად ხარ? ქვევით ვარ ჩამოსული ცოტა. ვერ ამოვალ ძალიან ყინავს. თუ იცი ჩონჩხს ვხედავ. მე მეგობრული ჩონჩხი ვარ. მოგესალმებათ კომპანია შვილი. ჩონჩხმა წამიყვანაო. გითხარი მეგობრული ჩონჩხი ვარ მეთქი. კაი ჩონჩხი. ჯერ ჩონჩხი ხარ. Friendly neighborhood ჩონჩხი. აუ, მაგაზე ვფიქრობდი ეხლა სულ. აი ხო მაქვს ფობია ბოლოს, მაგრამ სპაიდერმენს მაინც ძალიან მიყვარს. სპაიდერმენი არის სუპერ ქარაქტერი. მე ვერ ხვდები რანაირად არის ეგ ყველაზე პოპულარული ჩემი ისა გმირი და მეორე მხრივ არც მიკვირს. მიყვარს რომელი გამოცემა? მე ყველაზე მეტად იმიტომ რომ თინეიჯერია და he's a super მაგვაერი? ტომ ჰოლანდი მევასება ყველაზე And he's a nerd. ტომ ჰოლანდი? კი. მაგვაერი ბზულს ეგ კაცი, მაგ მსახიობის, კი. მაგ მსახიობის ნამდვილი ამბები რო გავიგე, მაგის მერე შემწუდა ძალიან. რა ქნა? ანუ მაგარი ნაგავი ადამიანია რა ცხოვრებაში თუ რომ. აა. და მოლის თამაში გაქვთ ფილმი ნანახი? კი, ვაიმე ვგიჟდები, ძალიან მიყვარს. მან რო ორი ყველაზე ნაგავი ადამიანი რო არის, ეგ ერთი არის რეალურად ლეონარდო დიკაპრიო და მეორე ტობი. აა, აჰა, გასაგებია, გასაგებია. ეგ ნამდვილ ამბავია. აუ, ძალიან მიყვარს. ჯესიკა ჩესტეინი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მსახიობია და აი ძალიან მიყვარს. ეგ ფილმიც. ძალიან მაგარი ფილმია, კი. და მამამისი რა მაგრად მევასება ეგ მსახიობიც და ეგ პერსონაჟიც. აუ, თან იცი რა მომენტი არის? ანუ ჯესიკას ვაფშე ძალიან მაგარი როლები აქვს რა. აი რაც ქონია. ესე ვერ ვიხსენებ სხვა რა როლები აქვს მაგარს, მაგრამ ერთია კიდე Crimson Peak ქვია რა. აი ეგ რომ მიყვარს. აუ, მე მგონი ნანახი მაქვს, მეცნობა ძალიან. უეჭველი გაცადინება, ძალიან პოპულარულია. აუ, მარი მიცის ისა, ელენე? რა? ისა, აქ რაც არის. აა, არა, არ იცის, არა. წამ, რას მიმალავთ? მალე, მალე, მალე. იეტი როა? იეტი არის? მოიცადე, მოიცადე. ეგ მეც არ ვიცი. არა, იეტი არა. მოიცა მარიამ. მოიცა, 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 ჩავჩით მათ, ჩავჩით, ჩავჩით, ჩავჩით. არა. აქ თუ გვილი წაგვილა არა უცებ. გვილი თუ წაგივართ, არა, ეხა არ გამოვიყენებ მაგას. გათბობა თქვენც გაქვთ ისე პრინციპში. მოიცა. აუ ხახო მე ეს ხელი და წავედი თორე ხვალ ადრე უნდა ავდგე ძალიან. ეს ხელი შენია, ეს რამდენ ხანში დამთავრდება? ნუ რამდენ ხანში დამთავრდება? კარგი. კარგი, ჩემი არ იცოდე. კარგი. ესე ავიდეთ? ხო. თორე მართლა ხვალ თუ ვერ დავიძინებ, მერე ვერ ავდგები, ვერ ავეთრები. ო, ხვალ რვაზე უნდა ავდგე და. ხვალ D&D. მარე შენ გინდა D&D-ს აუ, ხვალე რამენი. მე მინდა პროსტა ხვალ არა, ხვალ არა, ხვალ არა. ხვალე არა, 23-ში ვაპირებ ისე. ხო, 23-ში მოჟნა. ხო, ელენე ხო გითხარი საღამოს ამერიკა ოთხშაბათს. საათზე, yes, I know. ოთხშაბათს საღამოს შევეხმიე. ოღონდ უნდა კამერები ჩართოთ თვითონ. ხო, ნუ ეგ არ არის პრობლემა. ნორმალურად მონსტრს რო არ გვავალ, ისე გამომიყურებული იქნება და ეხა მართლა მონსტრს გვავალ, იმიტომ რომ ისეთი დამწვარი ვარ. That feeds on emotions. თუ გავხარ, ეგ ეგ უპირატესობა არის D&D-ში. კარგი არის, კი, ხო, შენი გმირს დაემსგავსები და. ეს აი, აქ მოდი და ხო რაღაცა თუ რას მიმალავთ? არა. D&D არა, სასრულიანი. არა, D&D-ზე არ ვამბობ ამას. ეს თამაში ამ ტურით არ მთავრდება. შემდეგი ტურია, ხო? არა, არა. ამის არ შემდეგი ამ ტურში არის რაღაცა, რაც უნდა ნახო რა. მალე ანუ ჩვენ დაჟე ტურს დავიკიდებთ თავიდან ბოლომდე, ოღონდ ეგ უნდა ნახო. ხო, აბა რა. აი. მაგრამ ეგ ყოველთვის არის ხოლმე? კი. ხო? კი, ოღონდ აი უნდა დავინახოთ ჯერ სად არის. კაი, ჰინთი მომეცით, მონსტრია? არა. არა, ძალიან კაი რამეა, იქ ძალიან. აი იქ არის მგონი ელენე, აი. აი იქ გამოშლილი რო ხედავ ზემოთ? აი თეთრი ხის ზემოთ, აი. ესაა ყველაზე დიდი? აი ზემოთ ორთქლი რო ადის, აი მანდ. აა, ვიცი ეგ არის? მე ეგა უეჭველი ეგ არის. ხალხო მე ვეღარ ავმოდიოდი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა სტამინა მაქვს. მოდი, მოდი. მათ საჭმელები მე მაქვს, ასე რომ იახ. მე ისე ჯობია იყავი, გავჩნდეთ. რის გამო გაქვს ცოტა სტამინა? საჭმლის თუ? შია ხო და მერე ქალო აგერ არა ვარ. დამავიწყე შენ საჭმელი მიდი ამოიღე ჭამე. ყველაფერი კაია. მე ვაჭმევ, მოდი. არა. არა. მაგრამ შემიძლია განკურნება. ვიცი. მაქვს სამკურნალო რაღაც. აჰა, ძლივს გაიხარეთ. მოიცა მეორე რაუნდი დაიწყო. დაიწყო? სად ხარ აბა მე რა ვიცი? მოიცა მარია. ვაიმე! No! საჭმელი მშია? ბავშვებო, სად და კარგად? რა? კი, მშია, მაგრამ ელენე სად ხარ? ბევრი დაგაკლა? ე ბიჭო, გაჩერდი, რაღაცის გამო დავბრუნდით. ესა ცოცხალი ხარ? მე? არა, მოიცადე. ერთ წამით, ფიდ ელენე მახათაძე, ოკეი. აპა. სად არის ელენე? მეც დამფიდეთ რა, თორე უოუ. ნაის. შენ წამო უკან წამო, მანდ ნუ მიდიხარ, წამოდი უკან. აქ იქ აქეთ ისა ჩემოდანია. ჩემოდანი, ოკეი, კაი. ოუ, ის წითელ ჩემოდანზე, წითელ ჩემოდანზე ამბობ ელენე? აი რა დებილობა დამატა რა. წითელ ჩემოდანზე. ძალიან უაზროდ გაკლდება. აუ ნახე, კი 80% სიცოცხლე დამაკლა წა. ჯერ არა. უკვე მოკვდითო? აქეთ არ მოდიხარ თუ? დაავ ვერ მოვიდ. არა. აუ მადამეთ რა ხალხო. აი აქეთ რო წამოხვედი, იქით იყო საჭმელი, აქ ვერ გაჭმევ. ვაიმე ჩავარდი, ამომათლიეთ. Oh no! No, no, მოიცა დამელოდე, ავალ და მე აქ. მოდი. ეგ არის რომ ვეღარ მოვიდიო ვაფშე. აი ეგრე. So, thank you. აი ზემოთ არის მანდარინები, აქეთ წამოდ. უიმე, იმას რა მოვია, გაიყინა? ელენე, გაითიშე? მოიცა, ეწამე, დასვი. და გავცდი კიდევაც, მაგრამ ძალიან ისა მაქვს სიცოცხლე. აი ისა რა ქვია? რა თქვი? ელენე მოდი აქ. შემოტრიალდი მოიცა. რატო? აი არაფერს რა და You welcome. დამაკურა. დამაკურა. Thank you. მჰმ. მარიამ სადაა? არ ვიცი. აქ ვარ. შენს უკან. მოდი მომექვიტე. მოდი. ხო და ახლოს უნდა მოხვიდე რომ გაცხრე. ხო მოვედი. ხო და ხე დავკვიდე ლურჯი გითავდება ნელ-ნელა. შენ აღარა მაქვს. ხო, იმიტომ რომ გავტვირთვი. ხო, იმიტომ რომ მეხვდები. ელენე, მერე ხელს მომკიდებ, ხო? მანდარინებს ჩამოვყრი, დაიჭირეთ. ოკეი. აქ ვართ, ქვემოთ ვართ, რავი ჯერ. მანდარინებს ყრის. რაც მედი. მეორე ვერ დავიჭირე. სად ხარ აბა? ვერ ხედავთ. ორი ცალი მაქვს. ხეს ხედავ? ნაძვის ხეს? კი, დაგინახე, დაგინახე. აი. მე ძალიან ცოტა სტამინა მაქვს, მაგრამ იქიდან ძალიან კაი გზაა. სამკურნალო აღარ მაქვს, გამითავდა. და მეც აა, ვის უმკურნალე, მარის? არა, ელენე კვდებოდა და. მე გადამარჩინეს. რა, ჩემთვის რომ იმკურნალო რა მოხდებოდა რა არის? არა, ნახეთ სამკურნალო, აქ ბოსი ვინცაა, იმას უნდა უმკურნალოთ. აა. აი თუმე. ბოსი ვინ არის? საჭმელი მაინც მომეცით? მოდი და ამოგცემ. საჭმელი მაინც. შენ ვაშლები აღარ გაქვს ჩანთაში. აჰა. ეს წამი დამილოთ. შენ წამომყევით იქ კაი გზით წაგიყვანთ. კაი გზა, ანუ ახლა კაი გზა არის? მართლა კაი გზა, ნახევარი სტამინით ავედი. ნახევარი სტამინაც არა გვაქვს ჩვენ. ნახევარზე ცოტათი. სადა ხართ? მე ორმოში ჩავარდი. მეც გავიყინები. ელენე! დათო! შედი. აი წამი, ერთ წამი, იმას ვიწევ, რაღაცას ვაკეთებ ცოტა ხანში დავბრუნდები. ფშიკო. მოდი. დავა, მოდი. მოდი, დავა. პატარა ციგნისო, შე. ციგნისო. თან არც ქარი არ უბერავს ისეთი გზა. გამო? მარიამი სადაა? ელენე აფთიაქი ხო არ გაქვს? არაფერი არ მაქვს. აფთიაქი აქეთ მე მჭირდება ბრო. მაგრამ მარიამი სადაა? აი იქ ხელს აჩვენებს, თუ ეგ დათოსია. ელენე, სად ხარ? აა სად შენ სადა ხარ? რამე არ მიწერე რამენაირად. მე ჩავარდი და სად ჩავარდი? შენ ხო ახლოს მესმის? მეც მესმის და სად ხარ ნეტა? შავი ქვებია? შავი აი ქვებია? აქა ელენე აქა. აი აგერა ვარ. შენ სად ხარ? ჩამოვდივარ და ისა. მოიცა კაცი, სადა ხარ? მოდი აქეთ ისო. მარიამ, ვერ პოულობ. მე შედგო. ელენე, ხედავ? ვერ ხედავ გოგო, მე ცმანდა ვარ სადღაც ჩამოსული და არა ხარ. მგონი ხედავ. აბა აქეთ ხარ? ილაპარაკე, არ გაჩნდა. აბა სად ხარ? ანუ გესმის? წინოლა ქვები რო არის? აი დაგინახე, всё. აუ შენმა ძმამ სად გამიშვა? გაჩერდი მანდ იყავი. რამეს მიეფარე. დათოს ხედავ. აბა სად ხართ? ალექსანდრე დაუბრიდავ. რა გინდათ აბა? რატო? რამე გჭირდებათ? იმიტომ რომ ანუ უბრალოდ უკანონად წამოსულიყავი და თუ არ იცოდა შენ სად იყავი კაცო, რაღაც მაბრუნებდა უკან. მთელი სტამინა ყველაფერი. ადგილი გაქვს? კი. მეც. აჰა, ეს შენ დროს რამე გათბები ხოლმე. მადლობა. ვინ რას აძლევს? შენი საქმე არ არის. აუ, საჭმელი დარჩა შენ? საჭმელი აი იქა, აი ხეზე არის ძალიან ბევრი. აუ, ესე. მოიცა, მე ჩამომიღე, მე ვერ ავძვრები. მოიცა ეხა. მე ვერ ავძვრები, თავი მტკივა. კარგი, არ არის პრობლემა. უხ შენი. მეც ნახევარი სტამინა მაქვს, მე რა გონიათ. მე იმენა ერთი ერთი ჩამოვაგდო, შეჭამო. ჰა, მიდი გავუძრე. წამოდით, კი. девочки пошли. აჰა, ეს კიდე ერთი. ის არ გამოვიდეს თუდად იქნება. აჰა, ესეც კიდე ერთი. აჰა, კაი, წავედით, მარაგის გვაქვს რამე. ალექსანდრეს ვხედავ. წამოდათ. ის რო წავიდა, ესე იგი იმან შეჭამა ხო პირველი და ეგრე ისა. არა, პირველი მე შევჭამე, მაგრამ მეორე მაგას შევედი თორე. მომშივდა და მაგიტო.